Ua, patonu Rembo, kamar jobat. Kamar jobat, kamar jobat. Me ake chem tkhovit gamoviare da, rasa ketem tamshenobashi. Chem ta shekhoda agar ginda patonu vergavi garashi asakme. Chven agar ginda patonu Rembo? Ertet otet. Me rashi asakme. Patonu Rembo agar avar. Ara? Rogor. Ek rogor, aba rogor dagizakhot. Ne gushin archevnebze viqavi da dgeidan rat problema damarkves ise momartet batoni archevnebze ratkva vano ori saga sakhali davige tkuengan rogor vano rogor vano chemi pirati sakhelia problema rat damarkves da rogor dagizakhot ubralot vano rogor profesionali jurnalisti tken ra aritsit ro me vano mkvia dabadebida და როგორ დაგიძახოთ უბრალოდ ვანო? თუ კიდათ მისტერ ვანო დამიძახეთ. მისტერ ვანოა ბაბა. არა, მისტერ ვანო. ესე იგი დღეიდან თქვენ ხართ მისტერ ვანო. რა თქმა უნდა ბატონო ლადო, თქვენ პროფესიონალი ჟურნალისტი ბრძანდებით და ამას უნდა ხდებოდეთ. აა ბატონო ვანო ეს უკაცრავად მისტერ ვანო. თქვენ ახლა ახსენეთ ერთი რაღაცა. არჩევნები. ხერა დამცინით. როგორ იყავით არჩევნებზე? როგორ იყავით არჩევნებზე? როგორ გუშინ შალვას მიეცი ხმა? მე არ ვიცი. შალვას მიეცი და არჩევნებზე იყავით? რა თქმა. როგორ მიეცით შალვას? მაგეზიანეთ ბატონო ლადო. არჩევნებამდე დაახლოებით 3 კვირა დარჩენილი და როგორ მიეცით? როგორ მიეცით? ჩვენ ამას გავარკვევთ, როგორ კაცო? თქვენ გუშინ იყავით არჩევნებზე? მე ხარბატო სალომესთან გავარკვევ ამას როგორ? ხარბა როგორ? ხარბატო სალომესთან? როგორ პრეზიდენტთან? პრეზიდენტთან გავარკვევ? რა თქმა უნდა, ესე იგი მე დამესწრებ რა. ოკე მაგიზიანეთ ბატონო ლადო. და დამემტკიცებთ რომ გუშინ იყო არჩევნები? რა თქმა უნდა, ეს ჩემი მოსაზრება კი არ არის. თელმა სოფლიო მნახა, მე რო ყუთში ჩავაგდე ჩემი ბიულეტინი. და როგორ დამემტკიცებთ მისტერ ვანო? ეს დავათ ჩვენ რეზიდენციასთან ჯერ აქ პატარა საქმე მაგდა მე დავალთ რეზიდენციასთან და ხარბატო სალომეს შევხვდებით. შევხვდებით სალომეს პრეზიდენტს? როგორ და თქვენ დაინახავთ რომ მე და შეეკითხები და ათქმეინებთ რომ გუშინ იყო არჩევნები? რა თქმა უნდა მე კი არა უამრავი ხალხი იყო თქვენ არ იყავით არჩევნებზე ბატონო ლანა. ორი კვირის შემდეგ არის დაახლოებით მისტერ ვანო, ერთი წუთი ნუჩქარობთ. ნუჩქარობთ. ნუჩქარობთ ერთი წუთი. მალე გამოყვალთ დაგელოდოთ? ეხ მალე გამოყვალთ. კარგი, დაგელოდებით და გავაგზავნოთ საუბარი. მისტერ ვანო, მოაგვარეთ თქვენი საქმეები? ხალიათ 1-2 წუთი რომ დამითმოთ დრო. ისმენს ბარონო ლადო. ანუ მე ახლა მართლა სერიოზულად მინდა რომ შეგეკითხოთ ახლა. ჩვენ ამ ჩართვებს და ჩვენ ვიდეოებს უყურებს უამრავი ხალხი. რა თქმა უნდა. ხო და თქვენ ამტკიცებთ რომ გუშინ იყავით არჩევნებზე. და არჩევნები არის 31 ოქტომბერს. თქვენ როგორ გონიათ ახლა მე ახლა ასეთ მდგომარეობაში მე ესე იგი რა ვიხუმრე თუ რა ასეთ მდგომარეობაში წავედი და კიდე უნდა წავიდე არჩევნებზე? თუ რა არჩევნებზე? ხო ნუკე მაგიზიანებ კარგით, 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 ბატონო, მისტერ ვანო, კარგით. მაშინ დამიმტკიცეთ თქვენ ეს ამბავი, როგორც შენ პირდით. ხო და? თქვენ თუ გაქვთ ესეთი საშუალება, რომ მიხვიდეთ ხალბატონ სალომესთან და იქ დამიმტკიცოთ, მაშინ წავიდეთ და ისა დამიმტკიცეთ და ერთი შეკითხვა მაქვს თქვენთან, მისტერ ვანო. ამასინათ მითხარით, რომ აი მე ჯოხით აღარ ვივლიო. ეს ბატონო ლადო, რა თქმა უნდა უკვე მაგიზიანო და კიდევ ჯოხი დადი ხარ? რა თქმა უნდა, არ უნდა მე ეს რა არის ეს სპეციალ დადი ხარ ჯოხით? მე რა თქმა უნდა აღარ უნდა მეულო, ჯოხი უნდა გადამეგდო, მაგრამ ხალი ფეხი გზელი მაქვს, როგორ უნდა რა გაქვს? დია ხალი ფეხი გზელი მაქვს და როგორ ხალი ფეხი გზელი გაქვს? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ერთი წუთი რაღაც კითხვა დამებადა. შეიძლება სალიფეხი მოკლე გაქვთ. ბატონო ლადო. რა იცით რომ სალიფეხი გზელი გაქვთ? თქვენ როგორ გონიათ, ესე იგი მე გატყუებთ თუ კიდე მე დავდივარ? არა, ეს საინტერესო პარადოქსია. ერთი წუთი მე დავდივარ ჩემი ფეხებით და მე ვიცი ჩემი ფეხების მნიშვნელობა. ხო და ეს პარადოქსალური თემაა ეს. სალიფეხი მოკლეა თუ სალიფეხი გზელია? სადაო არ არის სალიფეხი არის გზელი. ისიც რას გეტყვით? მოდით ახლა ჩვენ ხო მივდივართ ხალბატონ სალომესთან პრეზიდენტთან. ეხლა რა თქმა უნდა გავარკვიოთ გუშინ ერთი წუთი, გუშინ იყო თუ არ არჩევნები და სალომესთან გავარკვიოთ სალიფეხი გზელი გაქვს თუ მოკლე გაქვს. ეგაც შეეკითხეთ. ესე იგი 1000 პრეზიდენტია და ეცოდინება. ისა მაგან ბევრი რამე იცის.
როგორ სმე, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს იტუდით ბატონულადო, იცი რა არ მესმის? ამ ფეხებით მე დავდივარ და მე უფრო კარგად ვიცი. სალი ფეხი გრძელი მაქვს თუ სალი ფეხი მოკლე? ეს ყველა უნდა გაიგოს, რომ სალი ფეხი მაქვს გრძელი, არა თუ მოკლე. მისტერ რემბო, უგასავად მისტერ ვანო, სულ მოვიწება თქვენი ახალი და ნამდვილი სახელი. ანუ ეხლა თქვენ იძახით, რომ წავიდეთ და გავარკვიოთ. ეხლა მივდივარ პრეზიდენტსა და გავარკვევთ, იყო თუ არა არჩევნები. დიახ, რა თქმა უნდა. კარგი, წავიდეთ. წავიდეთ მაშინ. მე არ ვიცი, იყო თუ არა არჩევნები, ეხლა არ გამაგიჟოთ. არ გამასულენოთ, არ გამაცეთოთ. მე ისიც რა მაინტერესებს. თქვენ სიზმარში ხო არა ნახეთ ეს არჩევნები? არა მგონია, ბევრი ხალხი იყო და ბიულეტინი მე თვითონ ჩავაგდე, არ გამაკვლელო, არ გამაგიჟო, რა ხელაპარაკები. ბატონო ლადო, რა ხელაპარაკები. მე არამჯეროდა, მაგრამ მისტერ ვანო მართლა მოვიდა რეზიდენციასთან, პრეზიდენტის რეზიდენციასთან მოვიდა. და როგორ შეგიშვებენ აქ იცნობენ? ახალგაზრდა, ეს პრეზიდენტი შეიძლება? და დღეს ისვენებს თუ როგორ არის? ყვალე? ჩაწერით არის? აი, გადაეცით რომ მისტერ ვანო იყო. იახ, რა თქმა უნდა. ანუ ვერ შეხვედით? არა. დღეს თურმე დასვენებით გამოფერა. ხო, დაგიმტკიცებთ. მაგიჟებთ, თქვენ ყოველთვის მაგიჟებთ, მისტერ ვანო, ყოველთვის მაგიჟებთ. მე როგორც ის თქვენი აქტიურობით, პროფესიონალიზმით მაგიჟებთ. მე საათივითაც ყოფილი საქმე, როგორ მე ჩემ საარჩევნო უბანში მიველი და ჩემი ბიულეტინი ჩავაგდე და როგორ ესე თქვენ არ აღიქვით. და ეხლა თქვენ რო გინდოდეთ, წაიღებთ ტელეფონს და დაურეკავს ქალბატონ სალომეს? რა თქმა უნდა, რო შეხოდრა დანიშნო? რა თქმა უნდა, პრეზიდენტი რა აბარა? ეგე მაშინ ამოიღეთ და დაურეკეთ, აბა მაჩვენეთ როგორ დაურეკავთ. ну ехла ак ар дагхдат ай моведит резиденцияში ехла онда аха а ეს გარბატონო პრეზიდენტო ესე იგი მე გაწუხებთ მისტერ ვანო, გაწუხებთ. მე რა თქმა უნდა ჩემი საარჩევნო უბანში ვიტავდი და ყველაფერი როგორც ისით რო ნორმალურად ჩატარდა იქ ყველაფერი საარჩევნო და თქვენ იყავით არა რა თქმა უნდა არჩევნებზე? დიახ. ანუ იყო არჩევნები უკვე? მე უბრალოდ მაგის გაგება მითოდა, მე ხომ არ შევწდი მეთქი. წინა 4 წლის წინანდელი არჩევნები ხო არ გამახსენდა მეთქი ბატონო? აა თქვენ გესი, დიახ. არა ჯერა თქვა. იცა, მე არ დავასახელებ, ერთი ძალიან მაგარი პროფესიონალური ჟურნალისტია, გვასადა სახელს არ დავასახელებ, მაგრამ ის მედავება რომ დღესაო გუშინო არიყო და ესე იგი თქვენ ხომ იმტკიცებთ რომ იყო. ასე რომ კარგი. მე ისედაც დიდი მადლობა მისტერ ვანო. არა. თქვენ ვაქთ პირდაპირი კავშირი. შეხვედრა, მაგრამ კი ბატონო, მოვარ, კი. კაი, გენ. მადლობა ბატონო, ხარბატონო პრეზიდენტო, მადლობა. კი, ხვალე 5 საათზე რა თქმა უნდა, თქვენ ოფიციალურ გაცხადებას გააკეთებთ რომ იყო. რა თქმა უნდა, არჩევნა. მადლობა ყურადღებისათვის. დიდი მადლობა მისტერ ვანო, დამაჯერეთ, თქვენ უკვე დამაჯერეთ. თქვენ გაქვთ პირდაპირი კავშირი პრეზიდენტთან. დიდი მადლობა ამჯერზე დაგემშვიდობებით. და რა ვიცი, ნუ იკარგებით ხოლმე, ნუ იკარგებით, გამოჩდით ხოლმე. ჩემი მოძებნა თუ გინდათ, რა თქმა უნდა მომძებნით კოლეჯის ბატონო ლადო, იმიტომ რომ თქვენს გარდა ინტერვიუს არავის არ ვაძლევ, იმიტომ რომ დიდი მადლობა. მე ვიზღები ამ ზოგიერთი არაპროფესიონალური ჟურნალისტები. წარმატებებს გისურვებთ. თქვენიანად. არივედერში. ასე რომ თქვენ დაიმახსოვრეთ რომ ჩემს ფეხებზე მე დავდივარ და ჩემი ფეხი ერთი გრძელი მაქვს.
Da ერთი მოკლე? ე ძალი ფეხი გზელი მაქვს კაცო და აი ჯოხი როგორ გადავაგდო. ასე რომ დაიჯერეთ რასაც მეუნები.